არჩევნების წინ სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ვითარება ისევ დაიძაბა. როგორც აზერბაიჯანული მედია იუწყება საზღვრის 7 კილომეტრიან მონაკვეთზე მთელი ღამის განმავლობაში ორ მხრივის როლა მიმდინარეობდა. ამ დრომდე არ ვრცელდება ინფორმაცია დაღუპულებისა და დაჭრილების შესახებ. ამასთან სომხეთის პრეზიდენტმა სერჟ სარქისიანმა რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრ სეირან ოგანიანს სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე საბრძოლო მორიგეობის გაძლიერება დაავალა. რეგიონში არსებული მდგომარეობა და შეფასებები თბილისიდან ნახეთ გიორგი ცხვიტავას რეპორტაჟში. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ორ მხრივის როლების ინტენსივობა მატულობს. სომხეთის პრეზიდენტმა თავდაცვის მინისტრს საბრძოლო მორიგეობისა და შეიარაღებულ ძალებში დისციპლინის გაძლიერება დაავალა. აზერბაიჯანელი მიმომხილველები აცხადებენ, რომ ვითარება უკიდურესად დაძაბულია. მიმდინარეობს სნაიპერული ომი ორივე მხრიდან და ეს პირველი წელი არ არის. ომი დღეს და გუშინ არ დაწყებულა. სროლა 94 წლიდან მიმდინარეობს. ბრძოლები კი ყოველწლიურად მძაფრდება. მიუხედავად ამისა, არ მგონია, რომ ყველაფერი ფართომასშტაბიან ომში გადაიზარდოს. მით უმეტეს, რომ სომხეთშიც და აზერბაიჯანშიც მომავალ წელს საპრეზიდენტო არჩევნებია დაგეგმილი. თბილისში სომხეთ-აზერბაიჯანს შორის დაძაბულობის ზრდას რუსეთის გააქტიურებას უკავშირებენ. თადარიგის ოფიცერი გიორგი თავდგირიძე მიიჩნევს, რომ ვითარების ესკალაცია ხელოვნურად ხდება. სომხეთს არ გააჩნია არც საკუთარი საშინაო, არც საგარეო და არც უსაფრთხოების პოლიტიკა. თავისთავად ყველა ღონისძიება, რომელიც წარმდება უსაფრთხოების თვალსაზრისით, ეს არის რუსეთის პოლიტიკა. სამოქალაქო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში შალვა ძებისაშვილი თვლის, რომ რეგიონში სიტუაციის გართულების შემთხვევაში მოსალოდნელია მძიმე ეკონომიკური შედეგები. ეკონომიკური განვითარება, დასაქმების საკითხი, ინვესტიციების ჩადება, ყველაფერი ძალიან მჭიდრო კავშირშია სამხედრო პოლიტიკურ საკითხთან, რაც ყარაბახთან დაკავშირებით შეიძლება განვითარდეს. ვითარება მთიანი ყარაბახის ირგვლივ სომხეთ-აზერბაიჯანს შორის განსაკუთრებულად მე-20 საუკუნის 80-იან წლებში დაიძაბა. რასაც შემდეგ ორ რესპუბლიკას შორის საომარი მოქმედებები მოხდა. აქტიური საბრძოლო ფაზის შემდეგ დაიწყო მოლაპარაკებების პროცესი. 24 მარტს 20 წელი გავიდა, რაც ეუთო შუამავლობით სამშვიდობო პროცესი მიმდინარეობს. შავი ბაღის ირგვლივ ბოლო პერიოდში მილიტარისტული რიტორიკა მატულობს და ორმხრივი სროლებიც სხორბლით სრულდება.